Zamnilebi NATO summitidan ra gatsxadeba gaaketa Jens Stoltenbergma chartva Vilniusidan. Ikneba tu ara Gheorghi Vashadze natsnouri mozdraobis premierobis kandidati 2024 tsilis archevnebze konsultatsiebis strategia aghmashenebelsa da natsionalur mozdraobas shoris. Მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა, გაგაცნობთ ახალ ამბებს, რომლებსაც სტუმრებთან ერთად თია სიჭინავა შეაჯამებს. Მოგესალმებით, რამდენიმე წუთში დღეს მთავარ თემებზე ჩვენი სტუმარი იქნება დიასპორისა და კავკასიის საკითხებში საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ბექა ოდიშარია. Ყველა ქვეყანას აქვს სუვერენული უფლება აირჩიოს უსაფრთხოების გარანტიები და ის ორგანიზაცია, სადაც გაწევრიანება სურს. Ამ პროცესში რუსეთი ვეტოს უფლებას ვერ გამოიყენებს. Ეს ნატოს გენერალური მდივნის სიტყვებია. Შეთანხმება ბუქარესტის სამიტის ზალაში დატოვებასა და დადასტურების შესახებ სამიტის კომუნიკეში ჩაიწერა. Საქართველოს პარტნიორული ურთიერთობების გასაღრმავებლად მზად არის. ვილნიუსიდან ქეთი ქარდავა გვერდება. Საქართველოსთვის მნიშვნელოვანია ის ჩანაწერი, რაზეც შეთანხმება მოხდა ლიდერებს შორის, ის რომ ორგანიზაციის კარი ღია ახალი წევრებისთვის და ლიდერები იმეორებენ ერთგულებას, ადასტურებენ იმ ვალდებულებას, რაც აიღეს 15 წლის წინ ბუქარესტში, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. Ამას აცხადებს ქართული დელეგაცია საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვდა მის კოლეგებს ესტონეთიდან, ბრიტანეთიდან, ასევე შვედეთიდან, ფინეთიდან და იყო საუბარი ნატოში საქართველოს მომავალ გაწევრიანებაზე, რეფორმების დღისწესრიგზე და ის თუ როგორ შეიძლება ამ პროცესს პარტნიორმა სახელმწიფოებმა შეუწყონ ხელი და იყოს უზრუნველყოფილი ის, რაც ითქვა 15 წლის წინ ბუქარესტში. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ ვილნიუსი ამ ურთიერთობებს ახალ იმპულსს მისცემს. NATO summit-ი ვფიქრობ ძალიან შედეგიანი იყო, ძალიან ბევრი განზომილების თვალსაზრისით. Საქართველოსთან მიმართებაში ვფიქრობ, რომ ჩანაწერი აუცილებლად მოიტანს ახალ მუხტს ჩვენი ურთიერთობების NATO საქართველოს მიმართულებით, ურთიერთობების მიმართულებით და ასევე ვფიქრობ, რომ ძალიან მკვეთრად და ცალსახად გაუმჯობეს და ასე ვთქვათ ნარატივი საქართველოსთან მიმართებაში კიდევ ხალ იქნა ხაზგასმული საქართველოს ძალისხმევა საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად მშვიდობისა და უსაფრთხოების გამტკიცების საქმეში. Ძალიან მყარად იქნა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი მხარდაჭერილი და ეს რა თქმა უნდა გააძლიერებს ჩვენს ორმხრივ ურთიერთობას ნატოსთან. Ახლა ვილნიუსის სამიტზე მიმდინარეობს ნატო-უკრაინის საბჭო. Ეს არის ახალი ფორმატი, ინსტიტუციონალური ჩარჩო, როგორც მას გენერალურმა მდივანმა უწოდა, სადაც მაგიდასთან იმყოფება 31 წევრი ქვეყნის ლიდერი და ასევე თანაბარ პოზიციაში პირველად ომში მყოფი ქვეყანა უკრაინა. გენერალურმა მდივანმა ამ თემაზე, როგორც პოზიტიურ ნაბიჯზე, ისევე როგორც მაპის ვალდებულების მოხსნაზე უკრაინისთვის, ისაუბრა უკრაინის პრეზიდენტთან ერთად გამართულ პირველ პრესკონფერენციაზე. ამ პრესკონფერენციაზე ითქვა, რომ უკრაინა გახდება ნატოს წევრი, როდესაც დააკმაყოფილებს პირობებს და იქნება კონსენსუსი ამ საკითხთან მიმართებაში. Ელოდებოდა თუ რა სიტყოდა უკრაინის პრეზიდენტი ვლადიმერ ზელენსკი, მან მადლობა გადაუხადა პირადად გენერალურ მდივანს, უწოდა მნიშვნელოვანი იმ შეთანხმებებს, რაზეც იქნა კონსენსუსი მიღწეული ვილნიუსში, თუმცა ზელენსკი ამბობს, რომ იდეალური იქნებოდა უკრაინას ვილნიუსიდან მოწვევა რომ მიეღო. როდესაც პრეზიდენტი პუტინი შეიჭრა უკრაინაში, მაშინ მან ვერ გათვალა უკრაინელი ხალხის სიმამაცე, უკრაინული არმიის თავდადება და პოლიტიკური ხელმძღვანელობის ძალისხმევა. მან ასევე ვერ გათვალა ჩვენი ერთობა და სიძლიერე. ნატო დგას უკრაინის გვერდით და ასე იქნება მუდამ. მრავალწლიანი პროგრამა, რომელიც პრაქტიკულ დახმარებას გულისხმობს, უკრაინა ნატოს საბჭო, ნატოს მხრიდან დადასტურება, რომ ქვეყანა გახდება ალიანსის წევრი, მაპის მოხსნა, ამ ნაბიჯებზე ლიდერები შეთანხმდნენ. ჩემს მიერ ნახსენები მრავალწლიანი
programa da ekhmareba Ukrainas sapchota epokis sheyaragebidan NATO standartebshi gadasvlashi da uzrnulqobs Ukrainis zalebis srul tavsebadobas NATO-stan. Ukraina akhla NATO-stan isiakhloa rogorts arastros. NATO-s tsevrebma kidev ertkhel daadasturas rom Ukraina gaxteba NATO-s tsevri. Shetankhvden mapis mokhsnaze shetsulis Ukrainis tsevrobis gzas rats nishnavs rom ornabijiani protsesis natslot darcheba kholod erti nabiji. Chven gavugzavnit Ukrainas moqsvevas NATO-shi gasatsevrianeblad rodesats mokavshirebi shetankhvdebian da pirobebi daqmaqopildeba. Aris shetankhmebuli da zlieri signali Ukrainistvis gatsevrianebis gzaze. Chven unda uzrunveluqot uzaptkhovebis garantiebi rodesats omi dasruldeba rata istoria ar garmeordes. Vilniusis samitze miqebuli gadatsqotilebebi NATO-sa da Ukrainas shoris urtiertobebis akhali etapia. Chven dges vkhvdebit rogorts tanabari sakhmtsipoebi mevelodebi dges rodesats chven shevkhvdebit rogorts mokavshireebi. Usaptkhoeba aris is rats aqlia Ukrainas da mis partnerebs. Usaptkhobis miqzeba chveni mtavari mizaniya da am samitze da qola komunikatsiis dros liderebtan. Chven gvaqs pozitivuri akhali ambebi tavdatsvis dakhmarebis akhalpakazeris ganxortsilebasa chveni partnerebi uzrunqopen. Chven ganvikhirdet 13-is molodinebi. Ukrainas agar dashjirdeba mapi NATO-shi gasatsavrianeblot. Madloba baton Iens mnishnolovani nabijebistvis. Ukrainelma jariskatsebma da amtkitses rom mat sheuzliat IRG-s kargad gamoqeneba. Chven miwesalmobit da patips vtsemt gadatsqotelobas rom Ukrainas agar dashjirdeba mapi. Me minda is 13-i zarmatebuli iqos Ucrainistvis, ucraineni xalqistvis da ucraineni jariskatsebistvis, ucraineni bavshobistvis, chon gvchirdeba usaptkhobis garantiebi integratsiis gzaze. Am garantiebis dasadastoreblat didi shudianis kveqnebis mier dges mushaobt. Es ikneba konkretuli spetsifikuri nabijebi. Chon sheguzria vtkvat rom 13 shedegebi kargia, magram idealuri, optimaluri ikneboda gasatsavrianeblat moqveva rom igveqo. Me mesmis rom Ukrainis NATO-shi miqveva aris teknikuri signali, magram tu ganvikhilavt aramkholot teknikur sakitkhat, biurokratiat da shevkhedavt rogorc seriozul faktors, romelits mokmedebs Ukrainis sazogadoebis motivatsiaze mashin ჩემთვის როგორც პრეზიდენტისთვის ეს იყო მნიშვნელოვანი მომენტი. Მე ამ მომენტს შევადარებდი ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღებას. ამ სტატუსის მიღება იყო მსგავსი სიგნალი. მაშინაც ვეუბნებოდი პარტნიორებს, კანდიდატობა არ ნიშნავს წევრობას, მაგრამ ამას მოაქვს მნიშვნელოვანი მობილიზაცია უკრაინისთვის და წარმოადგენს ძლიერ სიგნალს რუსეთისთვის, რომ უკრაინა არ არის არცერთი ალიანსის წევრი, მაგრამ არსებობს ნება. უკრაინა გახდეს ევროკავშირის წევრი და იქნება დამოუკიდებელი სახელმწიფო. იგივე ეხება ნატოში მიწევას. ეს წარმოადგენს მხოლოდ სიგნალს, თუმცა მე დღეს ვხედავ სხვა მნიშვნელოვან სიგნალს. დღეს დიდი შვიდეულის წევრი ქვეყნები უკრაინისთვის უსაფრთხოების გარანტიებზე თუ შეთანხმდებიან, ეს იქნება კონკრეტული ფაქტი. NATO-ს ლიდერებმა დღეს აღნიშნეს, რომ ვერ გახდება უკრაინა NATO-ს წევრი მანამდე, ვიდრე მიმდინარეობს საომარი მოქმედებები და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ უსაფრთხოების გარანტიები იყოს უზრუნველყოფილი და გრძელ ვადიან პერიოდში ქვეყანა მიიღოს იარაღი იმდენი, რომ ჯერ დაამარცხოს რუსეთი საკუთარ ტერიტორიაზე და შემდეგ უკვე ომის დასრულებას მოყვეს ისეთი უსაფრთხოების გარანტიები, რომ ისტორია არ განმეორდეს. Რას ფიქრობს ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ვლადიმერ ზელენსკი, ანუ იმაზე, რომ ლიდერები არ არიან თანახმა, მიიღონ უკრაინა ომის პირობებში? ამ თემაზე დაისვა კითხვა და ახლა მოვისმინოთ ზელენსკის პასუხი. Ჩვენ ადეკვატური ხალხი ვართ და ძალიან კარგად გვესმის პარტნიორები, გვეხმარებიან იარაღით. ეს არის ჩვენი გადარჩენისთვის, ეს ჩვენ გვჭირდება. გვესმის, ზოგიერთ ქვეყანას ეშინია დღესვე გაწევრიანებაზე საუბარი, არავის სურს მსოფლიო ომის დაწყება. ლოგიკურია და გასაგებია. ყველამ მინდა გაიგოს, რომ ადეკვატური და ცივილიზებული ხალხი ვართ. უკრაინა იბძვის და უკრაინამ კარგად იცის, რომ ვიდრე ომი გრძელდება, ვერ გახდება წევრი. ეს აბსოლუტურად ნათელია, მაგრამ სიგნალები მნიშვნელოვანია. ის სიგნალები, რომ უკრაინა გახდება წევრი, მე მჯერა, რომ ეს მოხდება, როდესაც ჩვენს მიწაზე უსაფრთხოება იქნება. Ორ დღიან სამიტს შეაჯამებს ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი. ჩვენ ასევე ველოდებით დიდი შვიდიანის ქვეყნების შეხვედრის დასრულებას, რათა გავიგოთ, თუ უსაფრთხოების რა გარანტიებს მიიღებს უკრაინა. Მადლობა ქეთი ქარდავას. სახელისუფლებო პარტიაში აცხადებენ, რომ საქართველო არის ნატოს სანდო და ერთგული პარტნიორი და ახლა ჯერი ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსზეა, რომელმაც საქართველოს მიერ გაწეული ძალისხმევისა და გეოპოლიტიკური მოცემულობის გათვალისწინებით გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. ხელისუფლების სურვილია, რომ მოისმინოს უფრო მეტი კონკრეტულობა ალიანსისგან. კრიტიკულია ოპოზიციის მიერ გაკეთებული განცხადებები. ოპოზიცია ქართული ოცნების დასავლეთისგან დისტანცირებაზე აკეთებს აქცენტს. საქართველო კარგავს იმ ისტორიულ შესაძლებლობას, რომელიც მიეცა უკრაინას, რომელიც დაჩქარებული წესით გახდება ნატოს წევრი. ამაზე მეტყველებს ის, რომ მაპის გარეშე მოხდება უკრაინის გაწევრიანება, უკვე შექმნილია გაწევრიანების
კონკრეტული ინსტიტუციური ინსტრუმენტი ნატო უკრაინის საბჭოს სახით და არაფერ მსგავსზე საუბარი არ არის საქართველოსთან მიმართებაში, რატომ? იმიტომ რომ დღეს ჩვენ გვყავს პრორუსული ხელისუფლება, რომელიც ყველაფერს აკეთებს საქართველოს ევროატლანტიკური და ამ შემთხვევაში ატლანტიკურში ბუნებრივია ნატო იგულისხმება მომავლის დასანგრევად. ნატოს ისტორიულ სამიზე საქართველოს არც არაფერი არ მიუღია, გარდა იმ ჩანაწერისა, რაც აქამდეც ჰქონდა საქართველოს. ეს არის ქართული ოსნების პოლიტიკის კიდევ ერთი კრახის გამოვლინება და იმ მოსახლეობის ნების წინააღმდეგ სვლა, რომლის 80% უჭერს საქართველოს ნატოში წევრობას. საქართველოს ხელისუფლებამ არაფერი არ გააკეთა იმისთვის, რომ მაპის ამოღება და შესაბამისად გზის შემოკლება საქართველოსთვის ანალოგიურად უკრაინასთან ერთად ყოფილიყო და ეს არა იმიტომ, რომ საქართველო არ არის ჩართული ომში, არამედ იმიტომ, რომ საქართველოს ხელისუფლება დისტანცირდება დასავლეთისგან. სტატუს-კვო შენარჩუნდა, ძალაში რჩება არსებითად ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ ორივე ქვეყანა აუცილებლად გახდება ნატოს წევრი, თუმცა ამის მიღმა გუშინ არ იყო არავითარი კონკრეტიკა, რაც გასაგებიც არის. პირდაპირ აისახა დამოკიდებულება ამ დოკუმენტში, მათ შორის რუსეთთან მიმართებით. ნატოს აქვს პრაგმატული პოლიტიკა, რუსეთთან მიმართებით პირდაპირ წერია ამ დოკუმენტში, რომ ნატოს სრული არ არის კონფრონტაცია რუსეთთან. რეალურად დამოკიდებულება არის ასეთი: დარჩა სტატუს-კოს და სტატუს-კოს არსი არის ის, რომ დღესაც არავინ იცის როდის და როგორ გახდებიან საქართველო და უკრაინა ნატოს წევრი. ევროინტეგრაცია, ნატოსკენ სწრაფვა, ქმედითი ჩვენს ანგარიშია. სამწუხაროდ ხშირად არ გვიფასდება ხოლმე, მაგრამ ჩვენ ჩიუტათ ამ გზას მივყვებით. აი ამ დამონათებების, ამ უაზრო ამორალური დამონათებების მიუხედავად 2008 წლის ბუქარესტის სამიტის შემდეგ და შემდეგ რომ ომი გვქონდა და არაერთი ომი რომ გვაქვს კიდე მანამდე გამოვლი, ამის შემდეგ იყო სტრასბურგის, ლისაბონის, ჩიკაგოს, უელსის, ვარშავის, ბრიუსელის, ლონდონის, მადრიდის, ვილნიუსის უკვე აგერ იმდინარე სამიტები და სამწუხაროდ სათანადოდ ეს ჩვენი გაწეული შრომა, თავის გადადება და თავგანწირვა არ ფასდება, მოდი პირდაპირ თქვათ. და მათ შორის მოდი პირდაპირ თქვათ ისიც, რომ არც უკრაინას დაუფასდა. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, როდესაც ქვეყნის მოსახლეობის 90%-ზე მეტი სამწუხაროდ თავის საცხოვრებელ ადგილზე არ ცხოვრობს და რამდენი ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა რუსულმა ოკუპაციამ, აი ამის მიუხედავად სამწუხაროდ, რაც არ უნდა ლამაზი სიტყვებით ილაპარაკონ ამ თემაზე, დღეს უკრაინელმა მოქალაქემ არ იცის როდის მიიღებენ ნატოში. აი ამ თავის შეწირვის და თავის გაწირვის მიუხედავად. ჟენევაში საერთაშორისო მოლაპარაკებების 58 რაუნდი მიმდინარეობს. მთავარი თემა რუსეთის მიერ 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება. განიხილავენ უსაფრთხოებისა და ჰუმანიტარულ საკითხებსაც სამხრეთ კავკასიაში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენლის და ჟენევის მოლაპარაკებების თანათავმჯდომარის განცხადებით. ევროკავშირში სჯერათ, რომ ჟენევის ფორმატი უნდა დაიცვან და შეინარჩუნონ. ასეთ დროს ფიქრობ, ჟენევის მოლაპარაკებები არის უნიკალური ფორმატი. ჩვენ ბევრი ასეთი ფორმატი არ გვაქვს ასეთ რთულ დროში, როდესაც უკრაინაში ომია. ევროკავშირში გჯერა, რომ ეს ფორმატი უნდა დავიცვათ და შევინარჩუნოთ. ამ ხედვას იზიარებს ყველა თანათავმჯდომარე და მონაწილე. ჟენევაში სწორედ ამ გაგებით ჩამოვდივართ, რომ ასეთ დროს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია შევინარჩუნოთ კომუნიკაციის არხები. მჯერა, რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი თავადის ფაქტია, რომ გვაქვს ეს დისკუსიები, რომელიც რეგულარულად იმართება, დროის რეგულარული ინტერვალით, რაც გვაძლევს საშუალებას გავცვალოთ პოზიციები და შეხედულებები, შევაფასოთ სიტუაცია. გარდამტეხი შედეგების მოლოდინი ამ ეტაპისთვის ალბათ სწორი მიზანი არ იქნება. როგორც ვთქვი, მნიშვნელოვანია თავადის ფაქტი, რომ აქ ვართ და შეხვედრის შესაძლებლობა გვაქვს. უსაფრთხოების ვითარება საკმაოდ გართულებულია საქართველოს გარშემო და მათ შორის განსაკუთრებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე და შესაბამისად აღნიშნული თავისთავად იქნება ის ფონი, რომელზეც გამართება ეს რაუნდი. საერთაშორისო რაც სამართლის ნებისმიერი პუნქტით სიმართლე არის საქართველოს მხარეს. შესაბამისად დღეს იქნება თუ ხვალ იქნება, როდესაც საერთაშორისო სისტემა დაუბრუნდება თავის სტაბილურ მდგომარეობას, არსებობს ის ვალდებულებები, რომელიც რუსეთის ფედერაციას გააჩნია და მოუწევს მათი შესრულება.
Meupeșio, ați haideți să romisi 600 de mulți ambrisacme, zecoela perioada gair, cu esram de nimic, uriani pauzi, șemdec patriarchistana, musardrem, samebași, s-a adresat sau luți, irua luți, sau agaurine. S-a patriarchul gamut, zibis dascu na selo de bagamu, cât hulia s-a patriarchul sazuga doi bastan urtierto, bisam sa huris helmzoneli. Meupeș 600 de mulți ambrisacme, centraluri criminaluri, poliția izievs. Savolo, Tadgin de Strom, Igor, Ragaca, Kopitišem, Tchova, Tumca, Rac, Hdeba, da, Rad Hanim de Rubita, Hdeba, și Sadzlu Aristrom, nu, Olsen Tchova, și Arun Gamo Iricho Šarevc. Danar Čens, Rogor Dava, da, Sture, Prames. Sanam Gamo Dzebar, da, Sture. Medkvivo, Randeni Medristino, Struliat, Shromis unariani ada, shezoduli araris, art sahure bashida, art sazogadoi bastan, urtierto bashida. Tres nahetes. Prodesat grzeldeba periodi ravata sisustis, da gicev samisi gamoritskis metodit ravacevis keteba. Ertirti etapi aris, albat amazi analizit. Media sashualeba aris tu tsalkeuli jurnalistebi, titkos mtsteloba aris rom. Și gnit mohtes ragața ertmanetan dapirispireba da undobloba titon im ahlo treshi romelic meupestan ari dakavshirebul vince es ambavi garet gamoitana ar vici ganzrah tu nepsi tu unebliet realurat es kulevis procesi taziana imitom rom jobda dakvirueba sqvaguarad rom ak tu ikneboda raime kapio kvali shegvemchnia. Politicuri consultație bine naționalul mozdrăbă să da strategia ahmașenebel șoris. Garțelebuli informații ganhilui să ertirtim tavari temari, să orete să uți dă otrăți să arceunevze naționalul mozdrăbă bismir Gheorghi Vașadzis, premier ministru obisca indetat de Saheleba. Răsăți hadebe naționalul mozdrăbă să da strategia ahmașenebel și dar ogoria martoli gundișe paseba, Nino Arguliani Guerteba, pe tapiretărși. Keti oriate soț cel, sverșem dgar premier, premier ministru, ba oriate soț da ot cel, sunt șobli uri partii iz dahmare bitunda. Da stur de barom, Gheorghi Vașadze, sede național urmozra oba șoris, politicul ertoba standaka ușirebit, consultație bit, da hurul tars mirma, mim dinarabs, da stur de ba isit rom, amati mizania oriate soț da ot hitri sa arceu nebziamum, ce ulistinașe, ertobliva tars ne întumța, uluareb și aseve ambo benima sacram. David Kezerashuma, Gheorghi Vașadze, samertobis sanatslod, premier ministrobis, candidatura șestavaza de Čuenic Haro, Guhobarom, Kezerashus Vașadzis, Tanhmoba, Ukuia, Stumca. Am informații, Dan Tava, Dan Partii, Sarmomad Genebi, Nacil Sada, Stureben, Nacilski, Warhope, Nacchadeberom, Tanam de Bobebis, Gada Nacileba, Mati consultații, Sparglepsi, Gerarda Trebula. La parcă consultația, spălăsca, ascultat, ertobis, zalebis mobilizării, să gătim din Europa, spălă partea asta, strategia amasenului bisericii, mai chiar și naționalul mătrobă asta. Este să gătim rogor să ajutăm doarnic abinetii, dar să schimbăm de rogor să se arcem nebam de ram de nimet tweet adrechte băt snobil. Gheorghi Vașadze să aștept spălă unari romicos, cargi, ascultat, cargi să jaro mochele, cargi premieri. Nu e salme, bimas tu, Gheorghi Vașadze, mireps, gada tvotile basrom, ertien național, mozdraoba stan ertad, ra formalizebuli, sahet saruna miros, aman miros, arce nu cimane celeba, mi-a dorit lirom, am adamien, am politicos, ca acine, zalien didi resursi, sari sahal gazrda, zalien didi resursi, smkone, politicos, romelic, asocirdeba, zalien seriozu, mihceveptan, da reformeptan.
ნაციონალური მოძრაობა სხვა პოლიტიკურ პარტიებთან კონსულტაციებს აწარმოებს მაშინ, როდესაც პარტიაში ღრმა პოლიტიკური კრიზისია და შეიძლება ითქვას, რომ თავად პარტია დაშლის პირასა. ამას ადასტურებს მაგალითად პეტრე ცისკარიშვილის გუშინ გაკეთებული განცხადება, სადაც მან ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე პარტიის მიზანმიმართ უნგრევაში დაადანაშაულა. ნიკა მელიამ კი დღეს მას Facebook სტატუსში პარტიაში კეზერაშვილის გენერალი უწოდა. Adamia spasuhi rom gazze rogorc minimum sakutar azrs unda gamokhatavdes da sakutari tundats susti argumentebi khondes. Gushin movisminet David Kezerashvilis mier gaketebuli ganzkhadebebi Petre Tsiskarishvilis pirit, rom turmeme partias vlantsgav. Lantsgvasa da kritikas shoris didi svkhaoba, formashits da motivatsiashits. Arasudes gamokritikebia partia, misi ideurat mebrzoli natsili. Kezerashvili da is khalkhi ki romelits khan garedan angrevda partias da khan shignidan, piradi gamorchenis miznit, ar da ver ikneba chemtvis partia. Naționalurii მოძრაობა როგორც ირკვევა ქართული ოცნებისთვის უკვე წარსულის პარტია, შესაბამისად როგორ განვითარდება მოვლენები მათთვის ნაკლებად საინტერესოა, თუმცა თუ გიორგი ვაშაძე მათი პრემიერობის კანდიდატი იქნება, ქართული ოცნებისთვის ეს პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკური სცენიდან საბოლოოდ გაქრება, რაც შეეხება დაპირისპირებას მელიასა და ხაბეიშვილს შორის, მელიასა და პეტრე ცისკარიშვილს შორის. მართველ გუნდში აცხადა ბერომ პარტიაში რომ რღვევა ეს ცალსახაა და საბოლოო პასუხი ნაციონალურ მოძრაობას ამომრჩევლისგან 2024 წელს ექნება. Მელიას რა შეეხება, მას რო კონდექსტ თამოყარება, თვითონ გავიდა დაკამდე ნაცმოძრაობიდან, ეს პრაქტიკულად აღარც მოიაზრება ნაცმოძრაობის შემადგენელ ნაწილად, თუმცა თამოყარება არ გვქნის რომ დატოვოს ეს პოლიტიკური პარტია. Ну რა შეეხება სანგაშოს, ის ხედავს რომ ფული არის Kezerashvilis kharis da nu zlieri kharis daejira ase vtkat sheda partiul konfrontatsiashe nu es aris realurat Saakashvilis pozitsiis misesi da saputsve nu darchen pr aris zainteresov natsmozroba midis dagma misi reitingi sul upro mtsirdeba es aris tavari vashadzis premier ministrobis kandidatobas ikneba aratsholebri nabije nats kidev upro metat sheamtsires khonebria natsmozrobis reitings თანდათანობით თვითონ გვეხმარებიან ნაცმოძრაობის ლიდერები იმაში, რომ ეს პოლიტიკური ძალა საბოლოოდ განეიტრალდეს ჩვენ პოლიტიკურ სისტემაში. ხუნახეთ საჯარო გამოწვევა, როგორც ჩანს, ეს არის უკვე ცისკალიშვილი მელიას დუელი, როგორც ჩანს კონსულტაციები მიმდინარეობს სეკუნდანტებთან დაკავშირებით. მე იმედი მაქვს, რომ საერთო ენას მაინც გამოძებნიან და მშვიდობიან გადაწყვეტილებას მიიღებენ. გასაკვირია, რომ Nika Melia ჯერ კიდევ რჩება ნაციონალურ მოძრაობაში, იქ სადაც ის არ უნდათ და სადაც გადააყენეს, თუმცა ადრე ვთქვით და კიდევ ვიმეორებ, რომ ნაციონალური მოძრაობა რაღაც სერიოზულ და საქმიან პოლიტიკურ ლოგიკას უკვე მოკლებულია, ეს არის პარტია, რომელიც დაშლის გზაზეა და პოლიტიკურ აიწონას თამაშობს. Როგორც უკვე გითხარით, ნაციონალური მოძრაობა არჩევნებამდე 15 თვით ადრე კონსულტაციებს მართავს ოპოზიციურ პარტიებთან, თუმცა ოპოზიციური პარტიების დიდმა უმრავლესობამ მათ თანამშრომლობაზე უარი უთხრა. ერთადერთი პარტია ამ დროისთვის, რომელიც მზად არის დავით კეზერაშვილთან და ვანო მერაბიშვილთან ითანამშრომლოს ნაციონალურ მოძრაობაში, როგორც გაირკვა, გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელია. Pirdapir eterši Nino Arhuliani saubrobda. Martul partiaši atskhadeben rom Nika Guaramis shekhvedram europarlamentarebtan da shekhvedris shemdeg gaketebulma ganskhadebebma kidev ertkhel daadastura rom radikaluri opozitsiis da mati mokavshireebis mizani sakartveloshi areuloba da polarizatsia. Nika Guaramistan shekhvedris shemdeg europarlamentarebis natsilma gaakritika sakartvelos khelisuflebas da tkva rom Guarame khels sheuqobs iseti gadaqvetilebebis miigebas romlebits zegavlenas moaxtnes mtavrobaze. Am ganskhadebebs srulad iziareps opozitsia. Ფიქრობ, ნიკა გვარამიას გათავისუფლება თითოეული ჩვენგანის გამარჯვებაა საქართველოში იმ ხალხის, რომელიც ამისთვის იბრძოდა. აქ კი ჩვენი, ვინც ამას ევროპარლამენტიდან და ევროკავშირიდან ცდილობდით. Მინდა დარწმუნებით ვუთხრა ყველას, რომ ახლა როცა ნიკა თავისუფალია და მას მიეცა საშუალება დაბრუნებოდა თავის საქმეს, ის დაეხმარება საზოგადოებას, ხელშეუწყობს ხალხს აქტიურ მოქალაქეებად ჩამოყალიბებაში და ამის შედეგად ისეთი გადაწყვეტილებების მიღებაში, რომელიც ზეგავლენას მოახდენს მთავრობაზე, რათა ნაბიჯი გადადგან ევროპისკენ, რაც აუცილებელია საქართველოს დემოკრატიული მომავლისთვის.
ძალიან სასიამოვნოა, რომ ნიკა გვარამია თავისუფალია, რომის აქ ჩამოვიდა და ჩვენ გასაუბრების საშუალება მოგვეცა. Რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ საქართველოში განვითარებულ მოვლენებზე. გაისად არჩევნებია, წელს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით იქნება გადაწყვეტილებები. Ჩვენ ძალიან შეშფოთებულები ვართ იმით, რასაც საქართველოს მთავრობა აკეთებს და ნათლად ჩანს, რომ მთავრობა არ იქცევა ისე, როგორც უნდა იქცეოდეს კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყანა. Europarlamentarebis da zogadat chveni evropeli megobrebis interesi ra ari. Debidzinizatsiis pirobebshi khelisuflebashi movidnen adamianebi romlebits realurat prodasavlelebi arian da romlebits chvens kveqanas sheiqvanen evrokavshirshi. Am thalzasrisit dartsmonebuli var sadats arunda ikhos nika, ra platformats arunda airchios man. Is zalyan did tsvlils sheitans. Rodesats konkretuli europarlamentarebi odiozori, tavadats odiozori europarlamentarebi khvdebia media zonders, es tavistavad mianishtebs imase to rogoria damogedebuleba. Matchuris mediis tavisuflebis mimart. Khome shegaxsenebt kvaramias tsarsuli pirdabir ukavshirdeba mediis tavisuflebis ukheshat khalqopas. Rodesats imechi sheijira spetsrazmit, tsina khelisupleba amis mtavari, as tvkat chemputavi, iqo nika gvaramia. Es kidev ertkhol adastureps imas, rasats chven vambobit, rom Salome Zurabishvilma sheasula dakveta. Am shemtkhovashi da am dakvetis tavari arsi da mizani იყო საქართველოსი პოლარიზაციის გაღმავება და ხელისუფლება რა თქმა უნდა მყარად დაიცავს ამ ქვეყანაში სახელმწიფო ინტერესებს, მედიის თავისუფლებას. ეს იყო ნიკა გვარამიას შეხვედრა სხვა ნიკა გვარამიებთან, პრინციპში იმ ადამიანებთან, რომელიც ცდილობდნენ საქართველოს საზოგადოების სწავლაში ნაცარი შეეყარათ. ჩვენი წარმოდგენა თავისუფალ მედიაზე, თავისუფალი ადამიანების წარმოდგენა თავისუფალ მედიაზე სულ სხვა არის და ჩვენ გვჯერა რომ ის ადამიანები, ვინც მედიას არ ბევენ, ვერ უხელმძღვანელებენ თავისუფალ მედიას და ვერც თავისუფალი მედიის სიმბოლო გახდებიან. ამ ადამიანების და გვარამიას შეხვედრა არის საუკეთესო ლუსტრაცია თუ რა მიზნებს და ამოცანებს და ასევე დავალებებს ემსახურებოდა, როდესაც ზურაბიშვილი იწყალებდა გვარამიას და ეს იყო პირდაპირ ნაბიჯი პოლარიზაციის გაღრმავებისა და რადიკალიზაციისკენ. ცალკე საყურადღებო ფაქტორი არის, რომ სწორედ იმ ევროპარლამენტარებს ხდება გვარამია, ვინც საქართველოს საწინააღმდეგო განცხადებებით გამოდიან, არა ქართული ოცნების მართველი გუნდის, არამედ ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგო. Მიხელ სააკაშვილთან კლინიკა ვივა მეჩი პოლონელი ექიმები შევიდნენ, ხუთი პოლონელი ექიმი. სააკაშვილს შესაბამის კვლევებს ჩაუტარებს. ექიმებმა კლინიკაში შესვლამდე მედიასთან კომენტარი არ გააკეთეს. კლინიკაში იმყოფება გიული ალასანიაც. Martali gitat ara ai ikhla metobze araferi ar vitsi imto kidi kargilo chamoden kide kargilo shevide magam vitsi ro zalyan gartul da matvis ai nebartobis vitsema ruseli ro chartuli am sakmeshi zalyan aktivurat randomenatats vitsi magram detalebi ekhla martali gitat ის რაც ვიცი აი ლაპარაკიდან რაღაც ესეთი კერძო საუბრები იყო ხოლმე იმის სიტყვის უფლებაც არა მაგ ჯერჯერობით ნახოთ როგორ დათავდება ამჟამად იმყოფებია ჩვენს კლინიკაში პოლონეთიდან მოწვეული ექიმები ვარიან პაციენტთან შესული გასაუბრებაზე და გასინჯვის მიზნით მე ვიცი რომ უნდა მოსულიყვნენ კოლეგები ჩართულიყვნენ კონსულტაციებში ჩვენ ამას მივესალმებით პირიქით და ყოველთვის გვაინტერესებს ჩვენ კოლეგების აზრი და დღეისთვის აი ახლა შემოსულია კლინიკაში ორი ექიმი სპეციალისტი, მათ შორის ერთი არის შინაგანი მედიცინის სპეციალისტი და მეორე გახლავთ ნეიროქირურგი. ყოველთვის ნაწილში შეიძლება ითქვას, რომ რაოდენობრივად გააუმჯობესა საკვების მიღება მისთვის სასურველი საკვების იღებს, რა თქმა უნდა, რაოდენობრივადაც მოიმატა. თუმცა სრულად ჩვენი ნუტრიციოლოგის რეკომენდაცია მაინც არ სრულდება. საკანონმდებლო ორგანოში თავდაცვის კოდექსი მეორე მოსმენით განიხილეს. თავდაცვის კოდექსის პროექტზე დეპუტატები 6 დღის განმავლობაში მსჯელობდნენ. ოპოზიცია ცვლილებების წინააღმდეგია, მათთვის სამხედრო სამსახურში გაწვევის პრინციპია მიუღებელი. კითხვები ისმოდა კოდექსის ამოქმედების ვადასთან დაკავშირებითაც. განხილვის შემდეგ ტრადიციულად პოლიტიკური განცხადებები გაკეთდა.
ჩვენი წინაპირობა იყო ისეთი, რომ ჩვენ დაგეხმარებოდით ყველაფრის მოძიებაში თქვენ, რომ მართლა გდომოდათ თავდაცვის კოდექსის მართლა მიღებ. მაგრამ მე მაინც მადლობა მინდა გითხრათ, რომ 350 გვერდიანი კანონი შემოიტანეთ ჩვენ წინააღმდეგ და არა ერთ გვერდიანი, რომელიც პირდაპირ გააუქმებდა ბიბლიურ თავისუფლებას. მე მაგალითად ვიქნებოდი მოხარული, რომ ნებისმიერ კანონმდებლობაზე იყოს ესეთი განხილვა. მე არ მჯერა, რომ ქართულ ოცნებას სურს საქართველოს შეიარაღებული ძალების გაძლიერება ამ თავდაცვის კოდექსით. თავდაცვის კოდექსის განხილვამ ანახა, როგორ არსცემს უმრავლესობა და რუსული ოცნება პატივს საქართველოს შეიარაღებულ ძალებს. თავდაცვის კოდექსის განხილვა არა მუხლობრივად მოაწყო, არამედ თავების მიხედვით. და ასე ფართხაფურთხით თავდაცვის კოდექსის მიღება არის ნამდვილად შეურაცხყოფა ჩვენი შეიარაღებული ძალების. ცოდნა რწილი არ არის, რომ შემოგახდესო, ციგნის საკითხვა უნდა. თვითონ არ შემოგახდება, ამას ციგნის საკითხვა უნდა და ვინც უფრო დეტალურად გაირკვევა პარლამენტო მართველობაში, მე ასეთ განსაკუთრებულ იდეებსაც აღარ იქადაგებ სამ ტრიბუნიდან. თქვენი გამოსვლის ადრესატმა სამწუხაროდ დატოვა დარბაზი და ბოლომდე არ მოგისმინათ, ასე რომ ეს ცოდნა იმედია მას სადმე შეახდება. დღეს არის ჩვენი მთავარი გამოწვევა ოკუპაცია. ოკუპანტები ავლებენ მართლმხარეებს, სიტაცებენ მოქალაქეებს, ახორციელებენ კიბერშეტევებს, კეტავენ გადასასვლელებს, მაგრამ სამწუხაროდ ასევე ჩვენ გვესმის ოკუპანტების სასარგებლოდ მოქმედი პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან მოწოდებები, რომ არ უნდა წავიდნენ მოქალაქეები ჯარში, რადგანაც ეს არის მონობა. ვაძლიერებთ ქვეყნის თავდაცვას, რომ თუ კი მტერი გადაწყვეტს, რომ განახორციელოს აგრესია საქართველოს წინააღმდეგ, მას ეცოდინება, რომ საქართველოში დახვდება არა შარვალ ჩახტილი და ინდიფერენტული სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ საქართველოს მოქალაქე, არამედ დახვდება კარგად მომზადებული, აღჭურვილი ქართველი მეომარი. ადამიანები, რომლებიც ჯარისთვის თავის არიდებაში აკეთებენ ფულს და ახალგაზრდებს არწმუნებენ, რომ ჯარში არ უნდა წავიდნენ, ფული უნდა გადაიხადონ მათთან და ისინი რაღაც შავხრელს მოძებნიან და მოძებნეს კიდევ სამწუხარო წლების განმავლობაში და თავს არიდებინებენ ჯარს და სახელმწიფოს და სამშობლოს, საკუთარი სამშობლოს, საქართველოს მსახურებას, აი ამაში დამარწმუნებელი ადამიანები ჯარის და თავდაცვის კოდექსზე გველაპარაკებოდა. წლებია უკვე მიდის მუშაობა იმაზე, რომ ქართული სახელმწიფო და საქართველოს ხელისუფლება გაარუსონ. ასოცირებებთან შეკვლება, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ვიზა ლიბერალიზაცია, ყველაფერი არის ქართული ოცნების ანგარიშზე. მათ ანგარიშია დაკარგული ტერიტორიები და ეს ხალხი სხვას ეძახის პრორუსებს. ხალხი, რომელიც საკუთარ ჯარისკაცებს ომის დანაშაულს აბრალებდა, დღეს სხვანაირად ლაპარაკობს სხვის მიმართ. რამდენიმე წელია უშავდება თავდაცვის კოდექსი. აქ იყო უდიდესი შრომა ჩვენს პარტნიორებთან ერთად, ჩვენი ოფიცრები თავდაცვის ძალებიდან, ჩვენი იურისტები, ჩვენი კოლეგა უცხებები, საქართველოს პარლამენტი, რა თქმა უნდა, ექსპერტები, ყველანი, ვინც გულშემატკივრობს საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას, მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები. 6 დღე განიხილებოდა ეს პროექტი და გამომდინარე კანონპროექტები, ესეც აჩვენებს მზაობას, რომ თუ კი რაიმე კითხვა არსებობდა შინაარსობრივი და ხანდახან არაშინაარსობრივის, ყველა ეს კითხვა დასმულიყო და ამის პლატფორმა და ტრიბუნა მისცემოდა მათ შორის ოპოზიციას, რომ გამოეყენებინა ეს შესაძლებლობა და ამ მხრივ სამაგალითოდ წარიმართა, ფიქრობ, ეს პროცესი. წუთიერი დუმილის დაიწყო დღეს თბილისის მთავრობის ხდომა დედაქალაქის მერმა წყნეთში გარდაცვლილი მოზარდის დათუნა ჟღენტის ოჯახის წევრებსა და ახლობლებს მიუსამწიმრა. კახაკალაძის განცხადებით, ელექტროენერგიის ნებისმიერი თვითნებური და კუსტარული მიერთება კანონდარღვევაა. მისივე თქმით, ეგრეთ წოდებულ ფანჩატურში ელექტროხაზის მიერთებაზე მუნიციპალიტეტის მხრიდან ნებართვა გაცემული არ იყო. საქმეზე საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ საგამოძიებო უწყება გააკეთებს ყველაფერს, რათა ობიექტური ჭეშმარიტება დადგინდეს. უსამძიმრებ მოზარდის ოჯახს, რომელიც ორი დღის წინ უბედურ შემთხვევას ემსხვერპლა. პირველადი მონაცემებით, ბავშვის გარდაცვალების მიზეზად სახელდება ფანჩატურში თვითნებურად კუსტარულად დამონტაჟებული ელექტრომოწყობილობა. გამოძიება მუშაობს და ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ აღნიშნულ დასასვენებელ პავილიონში, ეგრეთ წოდებულ ფანჩატურში, ელექტროხაზის დაერთებაზე მუნიციპალიტეტის მხრიდან
არანაირი ნებართვა გაცემული არ ყოფილა და მისი დაერთება მოხდა თვითნებურად. მინდა ასევე შევეხო ზოგიერთ მედია საშუალებაში გავრცელებულ არასწორ დამახინჯებულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ტრაგიკული შემთხვევა უკავშირდება ვაკის რაიონის გამგეობის მიერ დაწყებულ გამწვანების სამუშაოებს. არის სრული ტყუილი, მურავინ შეეცდება პოლიტიკური ქულების ჩაწერას ამ უბედურების და ტრაგედიის გამოყენებით. სამწუხარო ფაქტი არის ერთი ნამდვილად, რომ ვაკის პარკის ტრაგედიაში და ვატყოფ ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც ოპოზიციის როლი არის ძალიან ცხადი საზოგადოებისთვის, ჩემთვის განსაკუთრებით პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება. სკვერში სარეაბილიტაციო სამუშაოებს აწარმოებენ კერძო კომპანიები, რომლებსაც ვარჩევთ ტენდერის საფუძველზე. ხელშეკრულების პირობები მკაფიოდ განსაზღვროს კონტრაქტორმა. კომპანიამ სამუშაოები უნდა შეასრულოს კანონმდებლობის, სამშენებლო და უსაფრთხოების ნორმების სრული დაცვით. იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე კომპანიის მხრიდან ხდება ამ პირობების დარღვევა და ამას მოყვება რაიმე შედეგი, უარყოფითი შედეგი, რა თქმა უნდა დადგება ამ კომპანიების პასუხისმგებლობის საკითხიც. ჩვენ თითოეული დანაყოფი აქტიურად მუშაობს და იძიებს თითოეული იმპერიის პასუხისმგებლობის საკითხს, თუ ვინმეს გადაცდომამ ამ დაუდევრობამ გამოიწვია ეს უბედური შემთხვევა. ჩვენ იმ წუთიდანვე დავიწყეთ გამოძიება და რა თქმა უნდა მე გამიჭირდება წინასწარ ხა კონკრეტული პირები ბრალეულობაზე ვისაუბრო, ოდესაც ეს არის აქტიური საგამოძიებო პროცესი. რა თქმა უნდა აქ საჭირო იქნება ალბათ გარკვეული ექსპერტიზების ჩატარება, ყველა მოწმის გამოკითხვა, შეიძლება თქვა დამატებითი კამერების მოღება მოხდეს. ეს არის მუშა პროცესი და პირობას გაძლევთ, რომ ჩვენ მაქსიმალურად ბოლომდე გამოვიძიებთ და ყველა იმ საკითხს დავადგენთ, რაც მნიშვნელოვანია ამ პროცესში. ბათუმში მამაკაცი 13 წლის შვილის გაუპატიურების ბრალდებით დააკავეს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, დაკავებული საპატიმროდან რამდენიმე თვის წინ გამოვიდა. მოზარდი კი ბებიის მეურვეობის ქვეშ ცხოვრობდა. გავრცელებული ინფორმაციით შემზარავი ფაქტის შესახებ მოზარდმა მეგობარს უამბო, რომელმაც საგამოძიებო ორგანოს მიმართა. 13 წლის გოგონა ექსპერტიზაზეა გადაყვანილი. ბათუმში ფიაფსი უძრავი ქონების და ტურიზმის ფორუმი გაიხსნა. ფორუმი მაიამიში გამართული უძრავი ქონების მსოფლიო კონგრესის და მსოფლიო ოსკარად წოდებული უძრავი ქონების დაჯილდოების ერთგვარ გაგრძელებას წარმოადგენს, რომელშიც მონაწილეობენ დაჯილდოების გამარჯვებული წამყვანი სამშენებლო დეველოპერული კომპანიები, ასევე არქიტექტორები, ურბანისტები და ინვესტორები. ტურიზმისა და უძრავი ქონების განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის ფიაფსი ჯორჯი საპატიო წევრის წოდება მიანიჭა თორნიკე რიჟოძეს. საჯარო და კერძო პროექტები ჩვენს ქვეყანაში, რომელიც იქნება საერთაშორისო ასპარეზზეც, შესაბამის შეფასებას უკეთებენ ამ პროექტებს და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ჩვენ მომავალშიც დავაგრძელოთ ჩვენი ქვეყნის კერძო პროექტების და იმ მნიშვნელოვანი საქმების კეთება, რომელიც ძელოდიანად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ქრონიკაში ახლა რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ ეთერს თიასი ჭინავა გააგრძელებს სტუმართან ერთად. მოგემშვიდობებით. რამდენიმე წუთში დღის მთავარ თემებს განვიხილავთ პირდაპირ ეთერში. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მოსალმებით ჩვენ სტუმარს ბექაოდი შარია უპასუხებს ახლა ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ბატონო ბექა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ვილნიუსის სამინძე და შედეგებზე ვისაუბროთ პირველ რიგში. გადაჭარბებული მოლოდინი, რომ არ არსებობდა ამ სამითთან დაკავშირებით, ეს არაერთხელ განუცხადებია მართულ გუნდს. მაგრამ მოდით პირველ რიგში რო ავხსნათ, რითი არის განპირობებული ეს სკეპტიციზმი, რითი იყო? გადაჭარბებული მოლოდინი, ვფიქრობ, არავის არ ქონდა სამიტის ირგვლივ. უბრალოდ იყო ყალბი მოდელირებული რეალობის შექმნის ცდა ოპოზიციისგან, რომლის სცენარის მიხედვით მე რაღაცა ფრუსტრირება უნდა მოხდეს საზოგადოების, ისევე როგორც ესაა დაგეგმილი კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საზოგადოებას გამომარტავდი მე, რომ რაოდენ სიმბოლურია, რომ დღეს მე მიწევს იმედის ეთერში, ყველაზე რეიტინგული ტელევიზიის ეთერში კომენტარის გაკეთება ნატოს შესახებ. ჩემი პოზიციონერობა სწორედ ამ პოზიციიდან დაიწყო. მე გახლავართ, ახლაც ვარ ნატოში ჩვენი საპარლამენტო დელეგაციის ერთ-ერთი წევრი და წარმომადგენელი, აქტიური და პრაქტიკულად 2016 წლის შემდეგ ყველანაირ აქტივობაზე
cartuli სახელმწიფოსი ჩვენი შესაბამის სტრუქტურების პულსზე მიდევს ხელი. Მათ შორის მინდა გითხრათ რომ აი დაწყებული ჯეინ საპატურაისთან შეხვედრებით, აი ხა დღეს შეიქმნა უკრაინასთან ცალკე საბჭო, ეს გასაგებია ძალიან მაღალი რანგია, მაგრამ კომისია რომელიც არსებობს ნატო საქართველოს კომისია, ამაზე ძალიან აქტიურად მუშაობდა. Ირაკლი სესიაშვილი გახდათ მაშინ თავმჯდომარე. Ირაკლი კობახიძე იყო იცით თქვენ და მე სულ ამას ვიმეორებ უყველგან რომ ამაზე პროდასალური ნაბიჯი ალბათ არც ერთი ხელისუფლების ხელში არ მოხდა რომ ესეს კონსტიტუციაში აისახა ხო ჩვენი პროდასალური პროევროპული და ჩრდილოატლანტიკური მისწრაფებები. Შემდეგ ჩატარდა თქვენ გახსოვთ 2017 წელს ალბათ ყველაზე გრანდიოზული შეიძლება ითქვას არ მახსენდება მე და თავადაც ვერ იხსენებდნენ ამ ღონისძიების მომსწრე დელეგატები ნატო საპარლამენტო ასამბლეის შეკრება თბილისში პარლამენტში პარლამენტი მასპინძლობდა კერძოდ და საქართველო მათ შორის მე მინდა გითხრათ რომ დღეს ირაკლი ბერაია არის თქვა კომიტეტს ხელმძღვანელობს ხომ საგარეო საქმეთა მინისტრი არჩიაშვილი ბრძანდება იქ და ძალიან აქტიურად ემუშავება ჩვენს ნატოელ პარტნიორებს საქართველო იყო ერთ-ერთი უპირველთაგანი ვინც შეასრულა მაგალითად თლიან შიდა პროექტთა მიმართებაში 2%-იანი ვალდებულება რომელსაც ის მიმართავდა ნატოსთან თავსებადობის და ზოგადად ჯარის მშენებლობის და ამ კუთხით განვითარების მიმართულებით განსხვავებით სხვათა შორის ევროკავშირის და ნატოს წევრი ქვეყნებისგან რომელთა მიმართაც ახლა მე ჩამოთვლისგან რა თქმა უნდა თავშევიკავებ მაგრამ პრეზიდენტმა ტრამპმა არაერთგზის საჯაროდ განაცხადა დიდი პრეტენზია. ახლა რაც შეეხება აი ეს კითხვა პროვოკაციული რაღაცა ანტისახელმწიფოებრივი დღეს ერთ-ერთი ტელევიზია დამხვდა მე მაგათ არ ვაღიარებ საერთოდ ტელევიზიებად ეს შავი პიარის კანტორები არის რა რითი ჩამოხვედით ნატოდან საქართველოს ახლა რაც ჩამოგითვალეთ ყველაფერი გავაკეთეთ ჩვენი ბიჭების სისხლი შეიძლება ითქვას რომ ზეცა შეშუხჩუხებს და ახლა ყველა მისიაში ყველაზე მეტი რაოდენობრივად ეს ალბათ ქართველთა ბედი არის რა სხვათა შორის ყველანაირი ბოროტების წინააღმდეგ ქართველები პროცენტულად ყველაზე მეტ სისხს იღებდნენ ახლა რაოდენობრივად ვერ გავიღებდით იმიტომ რომ ზოგიერთ ეროვნებაზე ნაციაზე მეტნი არ ვართ მაგრამ ყველა მისიებში ჩვენი მონაწილეობა ყველანაირი ტრანსპარენტულობა გახსნილობა თანამშრომლობა რა უნდა გააკეთოს საქართველოს ამაზე მეტი ვერ ხვდები. გასაგებია, ხო, ეს სკეპტიციზმი რითია? უბრალოდ რომ ჩვენ ვუყურებთ. ეს არაკამი ნაბიჯი როგორ არის, რითი არის განპირობებული დღეს ირაკლი ბერაია მე თქვა რომ არა თავის დროზე გაბედული ნაბიჯები რომ ყოფილიყო გადადგმული და გაბედული გადაწყვეტილებები ყოფილიყო მიღებული საქართველოსა და უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის სამხედრო აგრესიას ვერ გაბედავდა. აი დღეს რა უშლის ხელს ნატოს ამ თამამი ნაბიჯების გადასადგმელად? ვიცით რა შეასაკმე ხა ბუხარესტის სამიტი ჩვენ ყველას გვესმის ხო? ხა პრემიერ მინისტრზე აქვს შტურმი და იერიში მიტანი და წარმომიდგენი ხა ჩემზე რას მოახდენენ ხო? მე უფრო შედარებით ალბათ დაბალი ხობეთ განმიხილავ. ეს გეოპოლიტიკური თამაშები, ყველა განცხადებები ხო? მათ შორის მოწინააღმდეგეებს შორის არის ძალიან ბზნობიარე. ჩვენ ბუხარესტის სამიტზე განგვიცხადეს რომ ჩვენ აუცილებლად გავხდებით ნატოს წევრი და ჩვენ მოგიხდა შემდეგნაირად რომ 20% აბსოლუტურად გაფორმებულად რა თქმა უნდა დროებით, რა თქმა უნდა დროებით, მაგრამ ოკუპაციის ქვეშ მოყვა და ამას მოყვა დემილების უზარმაზარი ტალღა გაუბედურებელი ყველა თაობის ადამიანების ახალი ტალღები და კიდევ ერთხელ 21 საუკუნეში გაჭიროებას ჩავარდნილი საქართველო, ხო? ეხლა მას შემდეგ აგერ უკრაინის მაგალითს უყურებთ ჩვენ, ხო? დიახ. მეტი რა უნდა ქნას უკრაინამ? მართლაც უკანასკნელ ჯარისკაცამდე უნდა იბრძოლოს, იბრძვის კიდეც. მე ამ შემთხვევაში ნამდვილად მიზანშეწონილად მიმაჩნია, რომ გავყოთ ხელისუფლება და ხალხი, იმიტომ რომ ეს ადამიანები მართლაც წარმოუდგენლად ვაჟკაცურად იბრძვიან და ისინი მართლაც არიან ჩვენი მოძმეები, მაგრამ ნახეთ რა მიიღეს საპასუხოდ, ხო, რომ მაპს მიიღე, ჩვენ მაპზე უკეთესი ქონდა. ამათ მაპი არ დაჭირდებათ. არ ვიცი, ხალხი ალბათ თვათ კარგად ვერ ერკვა. პოლიტიკოსებსაც კი უჭირთ გარკვევა, რას ნიშნავს მაპის გზით სიარული და რას ნიშნავს უმაპოთ სიარული. ან რისი მომტანია, ვთქვათ, ან რითი არის ეს უფრო უპირატესი?
უმაპოთ მიღების პერსპექტივა გაურკვეველი დროით. კი ბატონო. ვიდრე მაპის გზით სიარული ასევე გაურკვეველი დროით. გასაგები, ამაზე უკრაინის პრეზიდენტმა გამახვილა ყურადღება და ჩვენ ვართ ძლიერი პარტნიორი, ჩვენ ვართ ძლიერი და მყარი პარტნიორი, სტაბილური პარტნიორი ევროკავშირის ამ რეგიონში და მე ვფიქრობ რომ დროა დაგვაფასონ, შეგვაფასონ ჩვენ არანაირად არ მანიპულირებთ შანტაჟით არ ვარ დაკავებული ყველანაირად ყველა მხრივ გახსნილები ვართ თანამშრომლობისათვის რეფორმებისათვის გასაგები და ყველანაირად ვიღებთ მონაწილეობას ეს იქნება გონებით სისხლით ხორცით თუ მატერიალურად გასაგები მოდი შიდა პოლიტიკურ საკითხებს რაც დასავლეთ ცივილიზაციას ემსახურება შიდა პოლიტიკურ საკითხებსაც შევეხოთ რადგანაც დღეს გამცელდა მედიაში ინფორმაცია რომ ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი შეიძლება იყოს გიორგი ვაშაძე პლუს ამას ნაციონალური მოძრაობისა და სტრატეგია აღმშენებლობის ინტეგრაციაზე მიმდინარეობს ბოლაპარაკებები აი რას ცვლის ეს მოცებულობა ხელისუფლებისთვის და საერთოდ ქართული პოლიტიკისთვის აი ვის მიულოცო არ ვიცი ეს სიახლე ნაციონალურ მოძრაობას მიულოცო თუ მოძრაობა აღმაშენებელს თუ საკუთარ თავსაც იცით რა მოდი ესეთ რამე ესეთი რამე ირაკლი კობახიძემ თქვა რომ ეს უფრო და უფრო გვეხმარება ასეთი ნაბიჯებიო და თქვენც ესე მიიჩნევთ მე გეტყვით ასეთნაირად რომ ნაციონალური მოძრაობა როდესაც იყო მართველი გუნდი მაშინაც მას ყავდა ფიქტიური პრემიერ-მინისტრები და სულ იყო მაშინ 3-4 პრემიერ-მინისტრი ერთდროულად. ახლა ეს პრემიერ-მინისტრები არიან თავად პარტიის ხელმძღვანელები და მართველები. შესაბამისად, ახლა გიორგი ვაშაძეს პრემიერ-მინისტრობა ისე არ გაიშვა, როგორც ახლა დავით აღმაშენებლობა რა. და ახლობით ჩემც არ ვიცი ახლა რასაც მეც იტყვიან ასეთ რაღაცა არ ვიცი ოქსიმორონებს ალბათ როგორც ბატონი ირაკლი ბზანებს ჩვენ თავმჯდომარე უფრო მეტ რაღაცა ფორას მოგცემენ იმისათვის რომ ხალხმა დაინახოს სადარი სერიოზული ძალა და პოლიტიკური პასუხისგებლობა და სადარის აბსოლუტურად არასერიოზული დამოკიდებულება მიმდინარე მოვლენების მიმართ. აი მაგ ადამიანი რომ იყოს ახლა პირველი პირი როგორ წარმოგიდგენია თქვენ როგორ მოხდება ან რა ვიცი ჰიპოთეტურად რო წარმოიდგინოთ როგორ განვითარდება მოვლენები ან ჩვენი მშვიდობის ყოფილი პოლიტიკა ან ეს ბალანსის პოლიტიკა რომელიც ვფიქრობ რომ არის ძალიან დაფასებული და მე ვფიქრობ არა მხოლოდ ქართული ოცნების მომხრეების მხრიდან არამედ ყველა რაციონალურად მოაზროვნე გონიერი ადამიანის მხრიდან მის პარტიასაც უნდა ეკუთვნოდეს აი ასეთი ადამიანების ახლა წინა პლანზე წამოწევა რომლებიც ზადარიან რომ ჩაიწერონ ერთი ჯგუფის წინაშე თქვა თუნდაც ომში მყოფი ქვეყნის ხელისუფლების წინაშე ჩაიწერონ ქულები საკუთარი ქვეყანა ზვარაკად შესწირონ ბრუტალურ ძალას და თვითონ ნაციონალური მოძრაობისთვის რისი მანიშნებელია როდესაც აი მაგალითად სტრატეგია აღმშენებლის ლიდერზე კეთდება აქცენტი თუ კი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატობაზე საუბრობთ ну албат хабеიშვილის ფონზე апгрейდია ერთგვარი რაღაც გაუმჯობესებას ექნება ადგილი იმიტომ რომ ну ახლა ნამდვილად ახლა ალბათ რაღაცა გარკვეული შესაძლებლობები გონივრული რთულია შეადარო ეს ორი ადამიანი და შესაძლებელი არ ვიცი დაგითხეთ მართლა სერიოზულად ძალიან მიჭირს ამის კომენტარის გაკეთება რადგან ერთ შემთხვევაში ძალიან რთულად აქვს საქმე და მეორე შემთხვევაში უფრო რთულად ექნება თუ უფრო უარესად რთულია მიჭირს გაკეთება რაიმე პროგნოზის ისე გეტყვით რომ პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს ადამიანი რომელსაც აქვს პასუხისგებლობა აქვს სიყვარული საკუთარი ქვეყნის ისე მსახურება საკუთარ ქვეყანას რაფასადაც არ უნდა დაუჯდეს და რომელი ქვეყნის ლიდერსაც არ უნდა ესაუბრებოდეს იქნება ეს არ ვიცი შუაგული ევროპიდან დაწყებული თუ ჩვენი მეზობელი თურქეთი დამთავრებული თუ განაპირა სხვა ჩვენი პარტნიორებით ის პირველ რიგში უნდა მოქმედებდეს საკუთარი ქვეყნის სიყვარული და მის მიმართ პასუხისგებლობით და არა ისე როგორც ვიღაცა შეიძლება აბიტურიენტივით შესქეროდეს თავის პარტნიორ ქვეყანას და ისული ქონდეს რაში და როგორ დაუჯეროს ძალიან დიდი მადლობა და დავველოდოთ როგორ განვითარდება მოვლენები ოპოზიციურ ფლანგზე. ბექაოდი შარია პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ასეთი იყო მოვლენათა განვითარება ამ დროისთვის და ზუსტად 8 საათზე მთავარ საინფორმაციო გამოშვებას ყველა სიახლეს კი გაეცანით იმედი ნიუზ ჯიზე. მე შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.